მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია, ეთერში ეგ გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ვისაუბრებთ ავიტამინოზის შესახებ, ზოგადად რა არის ავიტამინოზი, რა იწვევს მის ნაკლებობას, ასე თქვა დეფიციტს, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, მკურნალობის მეთოდები და როგორ ნავებძოლოთ ავიტამინოზს. ამ და სხვა კითხვებს შუა ეთერში უპასუხებს ექიმი ინფექციონისტი და ოჯახის ექიმი ანაიდ ლოკიანი. მოგესალმებით, ქალბატონო ანაიდა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა კიდევ ერთხელ. თავდაპირველად რომ ახსნათ, აი რა არის ავიტამინოზი? რომ ახსნათ რა არის ავიტამინოზი, მოკლედ ვუთხრათ რა არის ვიტამინები. ვიტამინები არის ბიოლოგიურად ესეთი აქტიური ნივთიერება, რომელიც მონაწილეობს ორგანიზმის მეტაბოლიზმის სხვადასხვა ციკლში. აუცილებელი როგორც მინერალები, ეგრევე ვიტამინები უნდა მივიღოთ საკვებით, უნდა მივიღოთ უკიდურეს შემთხვევაში მედიკამენტების სახით, მაგრამ რატო ვრცელდება გავრცელებულია დღესდღეობით ეს ავიტამინოზის საკითხი და რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ ავაცილოთ თავიდან ეს მდგომარეობა. ავიტამინოზი ბუნებრივად გამოდის, ანიშნავს არა ნაკლებობა ვიტამინების ორგანიზმში. დღესდღეობით საკმაოდ სერიოზული თემაა, საკმაოდ გავრცელებული მდგომარეობა. პირველ რიგში მე ასე ვფიქრობ, რომ აი შეიცვალა ჩვენი კვების სტრუქტურა, ეს ფასტფუდები და ასე შემდეგ, აი ტრადიციული კვება შეიცვალა უფრო კონსერვირებული პროდუქტებით, ხმარობთ საკმაოდ დიდ რაოდენობას კონსერვანტებს პროდუქტებში და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი დღესდღეობით ეგ არის. პლუს ამას აი ტექნოლოგია შეცვლილია იმ პროდუქტების, ადრე ამდენ ქიმიკატებს და ასე ვთქვათ იძულებით ტექნოლოგიები ნაკლებად იყო და ამიტომ თვითონ პროდუქტშიც, ნორმალურ კარგ პროდუქტშიც ვიტამინების რაოდენობა დათვლილია, რომ უფრო პროცენტულად ნაკლებია, ვიდრე იყო რამოდენიმე წლის წინ. ანუ ვიტამინების ნაკლებობა არის ზოგადად ეს ავიტამინოზი. ავიტამინოზი ნიშნავს ვიტამინების ნაკლებობას. და რა არის მაინც ძირითადი გამომწვევი მიზეზი ამ ვიტამინების ნაკლებობის ადამიანის ორგანიზმში? კვების რაციონი ახლა თქვენი საუბრეთ, რომ აღარ არის იმდენი გადამაგისა, ანუ რა იწვევს თქვა? ანუ დეფიციტი საიდან? თვითონ ორგანიზმი ხო არის ძალიან დაბალანსებული სისტემა. რასაც თხოვობს ორგანიზმი, ვავსებთ ჩვენი მოთხოვნით ამ ვიტამინების რაოდენობას და საერთოდ თუ დეფიციტი ვითარდება საიდან? ან ნაკლებად ვღებულობთ ვიდრე საჭიროა ჩვენი ორგანიზმისთვის, ან ორგანიზმში მოიმატა აუცილებლობა რომელიმე ვიტამინის მდგომარეობიდან გამომდინარე. ეგ შეიძლება იყოს ფიზიოლოგიური მომენტები, თქვათ ორსულობის დროს ბავშვის ზრდის მომენტში უფრო იმატებს, მეძუძურე დედებში და ასე შემდეგ. მატულობს რა თქმა უნდა ავადმყოფობის დროს, ცხელების დროს, თიროტოქსიკოზის დროს, ანუ ტოქსიური ჩიხს რო ეძახით მაგ დროს. და მაგ დროს რა თქმა უნდა მივიღოთ დამატებითი რაოდენობა ვიტამინების, რომ არ გამითარდეს ეს ეგრეთ წოდებული ავიტამინოზი. გასაგებია. აი როგორ უნდა მივხვდეთ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, რა სიმპტომებით უნდა ვლინდება სხვადასხვა ვიტამინების დეფიციტი, ნაკლებობა და როგორ უნდა ვებრძოლოთ ავიტამინოზს ზოგადად? აი პირველი დამახასიათებელი სიმპტომი რა არის მაგალითად სხვადასხვა ვიტამინების, ასე ვთქვათ, რომ ჩავშალოთ? აი სწორია, აი არის ზოგადი სიმპტომები. საერთო სისუსტე, მეხსიერების დაქვეითება, საგრძნობლად იცვლება კანის სტრუქტურა, კანის სიმშრალე, თმის სიმშრალე, წვენა, ფრჩხილების სტრუქტურის შეცვლა, უძილობა, ადვილად დაღლა, B ვიტამინის დროს აი ენის პირის ტუჩების კუთხეში აი ნახეთქების გაჩენა, იმ ნახეთქები ჩდება, მერე უძილობა ვუთხარი და ასე შემდეგ. მაგ დროს უნდა ვიფიქროთ, რომ აი რაღაცა დაგვაქვს ორგანიზმისთვის, რაღაცა უნდა დავფიქრდეთ, რაშია საქმე. ან გვაქვს რამე რეალური ავადმყოფობა სხვა, რასაც შეიძლება რომ დავაპროლოთ, ან ნაწილობრივ მაინც ეს იქნება დაკავშირებული ავიტამინოსთან. რა თქმა უნდა, ჩვენ მარტო მაგ საკითხებს საბოლოო პასუხს ვერ გავცემთ და საჭირო იქნება ექიმის დახმარება.
და აი მაგალითად რა გზით ხდება დიაგნოსტიკა? თქვათ ეს სიმპტომები შევნიშნეთ გვაქვს და როდის უნდა მიმართოთ ექიმს, ვისთან უნდა მივიდეთ და როგორ ხდება, როგორ უნდა დავადგინოთ, რომ ნამდვილად გვაქვს ავიტამინოზის ნაკლებობა? აი როგორც ვუთხარით, გააჩნია რომელი ვიტამინი, რას რა კლინიკურ, ასე ვთქვათ, ნიშნებს უფრო დამახასიათებელია, ხო? Тут, თქვათ, არის ღძილებიდან სისხლდენა. Ну, პირველ რიგში უნდა ვიფიქროთ C ვიტამინის ნაკლებობას. აუცილებელია. Ту მიმართავთ стоматоლოგს ან, თქვათ, ექიმს, ხო? უეჭველია ექიმი დაფიქრდება იმაზე, რომ C ვიტამინის ნაკლებობა. არ ამგონია, რომ აქ სიტუაციაში გავაგზავნოთ C ვიტამინის გაკეთება ლაბორატორიულად. Ну, ხაცე, ეგეც არ არის გამორიცხული. მაგრამ არის მომენტები, რომელიც დამახასიათებელია, მაგალითად, ბეჭგუფის ნაკლებობაზე, ხო? ეგ აი ნერვული სისტემის რაღაცა ცვლილებები ძალიან დამახასიათებელია. თუ არის ქრონიკული პრობლემები კუჭნაძლავის მხრიდან, როცა არის შეფერხება იმ ვიტამინების, შეიძლება მიიღოთ ნორმალურ სათანადო რაოდენობით, სწორი კვებაც იყოს, მაგრამ ვერ ინელებს ორგანიზმი და ვერ აითვისებს იმ რაოდენობას, რასაც თქვათ ჩვენ მივირთმევთ, ამიტომ დახმარება საჭირო. ეხლა დღესდღეობით არის ძალიან ცნობილი D ვიტამინის ნაკლებობის ფაქტი და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვცხოვრობთ საკმაოდ მზიან ლამაზ ქვეყანაში, საკმაოდ ბევრია D ვიტამინ დეფიციტური პაციენტებიც. დღესდღეობით არის შესაძლებლობა, რომ ლაბორატორიულად გავაკონტროლოთ ვიტამინების ნაკლებობა, დიახ, და დადგება სათანადო დიაგნოზი და დაიწყება მკურნალობა. აი ცალკე კიდევ რომ ავიღოთ, ავიტამინზეც ხშირად გვსმენია, რომ აი ნაკლებობა ავიტამინის რომ არ გამოგჩეს, აი როგორ უნდა მივხვდეთ ავიტამინის ნაკლებობას და რა სიმპტომი ახასიათებს ავიტამინზეც, რომ ვისაუბროთ მაშინ. აი ავიტამინი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ვიტამინი ზრდის. აი ბავშვობაში თუ ზრდის ჩამორჩენა უნდა დავფიქრდეთ, ძალიან მნიშვნელოვანი ავიტამინის მოქმედება აი კანის სტრუქტურაზე, რაცაც სილამაზის ვიტამინს ამბობენ, ავიტამინზე. ავიტამინზე თუ აი აკნე არის ქრონიკული დაავადებები, კანის არის ლაქები, არის კანის სიმშრალე რაღაც ადვილად ღიზიანდება და ასე შემდეგ, აი ჩვენ დერმატოლოგებმა ძალიან კარგად იციან და სარგებლობენ, რა თქმა უნდა, ავიტამინით მკურნალობის კომპლექსურ მკურნალობაში. შემდგომში ძალიან მნიშვნელოვანია ავიტამინის მოქმედება ჩვენი მხედველობის ფუნქციაზე. ანუ ეგ არის ძალიან ცნობილი ფაქტი, ნაკლებობა შეიძლება მიიყვანოს სიბრმავე დეც კი. დღესდღეობით ეგეთი მკვეთრი დეფიციტი არ არის და არ არის აღწერილი, მაგრამ ლიტერატურაში ვიცით, რომ არის. ანუ ერთ-ერთი გართულება შეიძლება ჩაითვალოს ეს ავიტამინის ნაკლებობა. ავიტამინის ნაკლებობის ერთ-ერთი გართულება შეიძლება ჩავთვალოს. ზოგადად სხვადასხვა ვიტამინების შემთხვევაში რა ტიპის, ასე ვთქვათ, გართულებებს შეიძლება კიდევ წავაწყდეთ? არის რაიმე ესეთი რადიკალური, რაც შეიძლება გამოიწვიოს ავიტამინოზის ნაკლებობა სხვადასხვა ტიპის ვიტამინების ნაკლებობა? ნუ აი მაგალითად რომ ვილაპარაკოთ ბეჭგუფის ნაკლებობაზე, ცნობილია, დიახ, დიარეები საკმაოდ ხშირია. აი პეპეს ნაკლებობაზე, დემენციაც, აი ნუ ფსიქიკის დარღვევებიც, იგივე კანზე ცვლილებები და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ სერიოზული პრობლემა, რომელზეც უნდა მივაქციოთ ყურადღება. კი ბატონო. და ბოლოს მინდა გკითხოთ, ანუ მკურნალობის მეთოდი არის ყველაზე მთავარი. როგორ ხდება მკურნალობა? ზოგადად ცოტა გაქვთ ავიტამინოზი და ვიტამინების ნაკლებობა. პრეპარატები არის კვებით თუ როგორ და ასევე მაინც უკვე შემაჯამებლად თქვათ რჩევები და რეკომენდაციები და აქვე მინდა კიდევ აღნიშნოთ, აი COVID-19 მსოფლიოში პანდემიას ვებრძვით ყველა და ამ შემთხვევაში ოც ადამიანს აქვს ავიტამინოზის ნაკლებობა, ვირუსთან მიმართებაში რამდენად ბრძოლებს ორგანიზმი და რა გართულება შეიძლება იყოს და შევაჭამოთ ამით დღევანდელი გადაცემაც. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა. რა თქმა უნდა, მოქმედებს იმუნიტეტზე ნებისმიერი ვიტამინის ნაკლებობას. მით უმეტეს დღევანდელ დღეს, თქვათ, COVID-თან დაკავშირებით ცნობილი აი D ვიტამინის მოქმედებაზე და ცალკე უნდა ვუთხრა K ვიტამინის მოქმედებაზე. K ვიტამინი, ესე იგი, აი ტრომბოემბოლიების და სისხლდენების გაჩენის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია და
არის გამოჩნდა ბევრი სტატიაც, სადაც უკვე დაწერილია, რომ იმენა K ვიტამინის ნაკლებობაზე უნდა მივაქციოთ ყურადღება. Мере мкурналобас расац ехება. რა თქმა უნდა, თუმსუბუქი დეფიციტია, რომელიც შეიძლება რომ დარეგულირდეს, თქვა დიეტით, ასე ვთქვა, კომპენსირებული კვებით, მაგ შემთხვევაში რჩევას ვაძლევთ სწორი კვების შესახებ. Თუ მნიშვნელოვანია, ბუნებრივია რომ უნდა დავიწყოთ მკურნალობა უკვე პრეპარატებით. Медикаментозური დიახ, არის სხვადასხვა ფორმები მედიკამენტოზური დასალევი, საინიექციო და ასე შემდეგ, ბუნებრივია, ეგ უკვე ექიმის დანიშნულების ქვეშ უნდა მოხდეს დოზის არჩევა, ხანგრძლივობა მიღების და შემდგომში მისი კორექციაც. გასაგებია. ბოლოს რჩევით რომ მივცეთ ან ჩვენს სმენელს, აი საკვების თვალსაზრისით თუ არის რაიმე, რითაც შეიძლება შევისვათ ა ვიტამინი, ზოგადად ა ვიტამინოზის ნაკლებობა, აი რითი შეიძლება რომ ასე ვთქვათ აღვიდგინოთ ვიტამინები. Ну, დღეს ჩვენ ა ვიტამინზე საკმაოდ ვილაპარაკე და აი ა ვიტამინის ნაკლებობის შემთხვევაში ჩვენ პირველ რიგში კვერცხი, კვერცხის გული, თევზეული და ბოსტნეული, ყვითელი, მწვანე, ციტელი არ ორანჟული და მავწყდებოდიში ხდით, ბულგარული იქნება, კარტოფილის სახით იქნება, სხვადასხვა ტიპის ბოსტნეული შედის, ასე ვთქვათ, სტაფილო, სტაფილოსფერი, აი, სტაფილოსფერი, სტაფილოში შედის საკმაოდ, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ აი ეს ა ვიტამინი შეწოვა ხდება მხოლოდ ცხიმის დახმარებით. ანუ თუ ვთქვათ, სტაფილო მიიღეთ ცხიმის გარეშე, ჩვენ ვერ მივახცევთ ამ კაროტინები, ვერ შეიძლება ისე, ცოტა ცხიმის დამატება აუცილებელია მაგ შემთხვევაში. ანუ კარაქშიც საკმაოდ ბევრი ა ვიტამინია, ანუ ვურჩევს ექიმი უკვე სათანადო დიეტას, რომელ ვიტამინის დეფიციტის დროს რომელი პროდუქტი უფრო უნდა დავამატოთ ჩვენ რაციონში. კი ბატონო, მადლობა კიდევ ერთხელ, რომ გამონახეთ დრო და საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემა არის ა ვიტამინოზი უკვე სოფლიოში, საქართველოში ამის ნაკლებობა და საკმაოდ საინტერესო რჩევები მიეცით თქვენ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ, მე კი ჩვენს მსმენელს დავემშვიდობები და შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ ა ვიტამინოზზე, ა ვიტამინოზი რა არის და ზოგადად რა იწვევს მის დეფიციტს და როგორ უნდა აღვიდგინოთ ასე ვთქვათ ა ვიტამინოზი, სხვადასხვა ვიტამინების რაოდენობა, როგორ აღვიდგინოთ ორგანიზმში, როგორ ხდება მკურნალობა და ასე შემდეგ. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ექიმი, ინფექციონისტი, ოჯახის ექიმი ანაით ლოკიანი. მადლობა კიდევ ერთხელ ქაბატონ ანაი და დაგემშვიდობებით. ჩვენ კი მომდანო ხუთშაბათში ხვდებით ნახვამდის.